პირდაპირ ეთერში როგორც დაგვირდით სტუმართან ერთად დაუბრუნდით, სიამოვნებით წარმოგიდგენთ დიდი ღმის წმინდა 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარს დეკანოზ ლუკა სუპატაშვილს მოგესალმებით. მოგესალმებით, მესმა დაგულოცოთ. გიოცავთ, რაღაც დაგესწავლებს. დღეს რამდენიმე თემას მოგვიწევს შევეხოთ. სულ რამდენიმე წუთის წინ როდესაც მივესალმეთ მაყურებელს უთხარით რომ დღეს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა ბასილი დიდის ხსენების დღეს აღნიშნავს, ასევე იხსენებს უფლის წინადაცვეთას და შემდეგ უკვე გადავალთ ჩვენს ძირითად თემაზე, ეს არის ნაყროვანება. მანამდე დავიწყოთ ამით საუბარი, რა სიმბოლური დატვირთვა აქვს, რას ნიშნავდა ძველახთქმაში წინადაცვეთა და ეს წესი, როგორც ვიცით, ჯულის მიხედვით თავად მაცხოვარმაც აღასრულა. კი, აი, კაცობრიობის ისტორია ორ ნაწილად იყოფა: ძველი აღთქმა, ღმერთთან ურთიერთობის ისტორია ორ ნაწილად იყოფა: ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა. აღთქმა კი ძველი სიტყვა ქართული თანამედროვე ხელშეკრულებას ნიშნავს. ანუ ღმერთთან აღთქმის დადება, ანუ ღმერთთან, ნუ როგორ ვთქვათ, ხელშეკრულების პირობის დადება. ღმერთი პირობასდებს ჩვენთან და ჩვენ ვდებთ ღმერთთან პირობას, როგორც ხდება ხელშეკრულების დროს. დიახ. На пиробе рагацас იღებენ თავის თავზე, თავის მოვალეობებს და გაცვლა ხდება ერთგვარი ამ პირობებით. კი, რაღაც აი მე ამ პირობებით იწყებენ ცხოვრებას, ერთმანეთთან ურთიერთობას, თუ თანამშრომლობას, აი თანამედროვე ასეთი სიტყვები რო შეუფარდო, რომელიც შეიძლება თლათ არეკადრებოდეს, მაგრამ ხსნის ამ ძველ აღთქმას ზოგადად. აი ძველი აღთქმა კაცობრიობას ღმერთმა დაუდო აブラამს. და აი როდესაც ესე იგი ჩვენ ვიცით რომ აブラამი გამოიყვანა ურიდან, ანუ გამოიყვანა თავისი ბუნებრივი მდგომარეობიდან, გაამდიდრა უსაზღროდ და აცხოვრებდა აブラამი, ცხოვრობდა საერთოდ ცალკე, თითქოს არერეოდა, თითქოს ესე იგი ადამიანთა ცოდვილ თუ ჩვეულებრივ ცხოვრების წესებში და მას ჰქონდა თავისი ცხოვრების წესი და ღმერთმა დაუდო აღთქმა აブラამს წინადაცვეთის სახით და ეს იყო ის რომ აブラამს უნდა მოეშორებინა ყოველივე ზედმეტი რაც იყო ამ ქვეყნიური, ეს იყო აブラამის აღთქმა აブラამის მხრიდან, ხოლო ღმერთის მხრიდან იყო ის რომ აブラამი შთამომავალთა შორის განხორციელდებოდა მხსნელი კაცობრიობისა და რომ ღმერთი მათ დაიცავდა ბოროტებისაგან. ეს იყო ძველი აღთქმა, რომლის და იესო ქრისტე როდესაც იშვა და მერვე დღეს შობიდან მამაკაც წინადაცვეთავდნენ და სახელს უწოდებდნენ და მას ესე იგი ამზადებდნენ ამ ქვეყანაზე სამოღვაწეოდ. ეს ზოგადი წესი იყო და ეს ყველა წესი ზედმიწევით აღასრულა მოხდა. ღმერთმა ეს ძველი აღთქმა აღასრულა ნიშნად იმისა რომ ის იყო სწორედ რომელიც ღმერთმა აღუთქვა აブラამს, ღმერთმა ჯერ კიდევ 60-ში რომ აღუთქვა ადამს და აი ის იყო რეალური რომელიც მოვიდა არას ჯულის დასახსნელად, არამედ უკვე ახალი აღთქმის, ახალი სიკეთის და ახალი ბედნიერების მომტანი. და ამას ელოდებოდა კაცობრიობა და აブラამის შთამომავლები და არა მარტო აブラამის შთამომავლები, ჩვენ ვიცით შობას მოგვებიც მობრძანდნენ სპარსეთიდან, არა მარტო ესე იგი, არა მარტო ესე იგი ღვთის რჩეული ერიელო და მაცხოვარს, არამედ აი სწორედ მთელი კაცობრიობა, ვისაც ცოდნა ჰქონდა და აი დანიელ წინასწარმეტყველ ზედმიწევნით ჰქონდა ნაწინასწარმეტყველები როდის რა მოხდებოდა და აი სწორედ აი სპარსელებიც მოვიდნენ, მეცნიერნი მოვიდნენ, ვინც საერთოდ ღმერთისკენ ჰქონდა ყურადღება, მათ ყველა მიიღო ღმერთი და ეს საოცრება განხორციელდა და ძველი აღთქმით ადამიანი მოემზადა ახალი აღთქმისათვის. ანუ ძველ აღთქმაში ყველაფერი ზედმეტი უნდა მოეშორები ადამიანს, ახალი აღთქმით კი ადამიანი უნდა გახდეს არა ზედმეტობის მატარებელი, პირდაპირ ღმერთის შვილად უნდა გაიქცეს ის, როგორც ქადაგებდა უფალი. დიახ. და შევეხოთ აუცილებლად ეკლესიის, მართლმადიდებელი ეკლესიის უდიდეს მოღვაწეს, წმინდა ბასილი დიდს, რომელსაც მართლა რაცა საოცარი შრომა და თავდადება მიუძღვის მართლმადიდებელი ეკლესიის წინაშე. უამრავი მისი ნაშრომი არის ალბათ მრევლის დიდი ნაწილისთვის ნაცნობი და ცნობილი და აი რო შევეხოთ თქვათ მის მოღვაწეობასაც მოკლედ, რამდენად მნიშვნელოვანი მოღვაწე იყო იგი ეკლესიისთვის. მსოფლიო მოძღვრად იწოდება ის, იმიტომ რომ მისი სწავლებები არის არა მარტო ქრისტიანისთვის, ესე იგი ქრისტიანობის ამხსნელი მოძღვრობისა, არამედ ეს არის დიდის ჯულის კანონშიც შესული მისი კანონები, მისი მსჯელობები. მას ჰქონდა ესე იგი საღვთო გონება, ის იყო წმინდანი. გარდაცვალებისთანავე წმინდანად აღიარეს ის და ნუ ცოცხალიც წმინდანად მიაჩნდათ, მაგრამ გარდაცვალებისთანავე
რომელიც იშვიათად ხდება. Და აი ბასილი დიდი თვითონ განსაკუთრებული პიროვნებაც იყო. მისი ბაბუა, პაპა იყო მოწამე, დედა ყავდა წმინდანი, თვითონ მის დედას ემილიას, ბასილი დიდის დედას ყავდა 10 შვილი. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. იყო არისტოკრატიული და მაღალი ფენის ოჯახი და ძალიან შეძლებული ოჯახი და 10 შვილი ყავდათ. და ამ 10 შვილიდან ამ წმინდანს ემილიას დედას ბასილი დიდისას 10 შვილიდან 5 წმინდანია და აი სოფლიო კალენდარში ეს შესული, ეს იგი სოფლიო წმინდანები არიან ისინი. Да თვითონ ბასილი დიდი იყო საოცრად განსწავლული იმ პერიოდისათვის უმაღლეს დონეზე განსწავლული. Да 27 წლის ასაკში სადღაც დაამთავრა ეს სწავლის პერიოდი. სოფლიო სასწავლო ცენტრებში მიიღო ეს განათლება, იყო საოცარი მქადაგებელი და ამის მერე რა თქმა უნდა დაიწყო უკვე მოღვაწეობა. უკვე განათლება მიღებულმა ადამიანმა, მაგრამ მან არჩია უფრო ბერული ცხოვრება და ის უდაბნოში განმარტოვდა. Მან შექმნა რა საოცარი ბერ მონაზონთათვის წესგანგება, ზნეობრივი კანონები და ესე შემდგომ. მაგრამ მერე როდესაც ეს ის პერიოდია მეოთხე საუკუნე, როდესაც არიოზის მწვალებლობა შემოვიდა, ანუ მონოფიზიტობა. აი ამ დროს პატრიარქმა ის ესე იგი გადაიყვალა კესარიაში, კაბადოკიის დედაქალაქში. სადაც ის დიაკონად აკურთხეს, მერე მოძღვრად აკურთხეს, ის ქადაგებდა დღეში ორჯერ ქადაგებდა, საოცარი იყო დილას და საღამოს. მას ჰქონდა უამრავი სწავლება, აი მისი სწავლებები, აი მეცნიერების უმაღლესი ესე იგი გამოხატულება, როგორ ესმოდა მას ყველაფერი, აი ყველანაირი მეცნიერება. კი, მენა ყველანაირი მეცნიერება და იმდროინდელი და ამ დროს ის ეს 6 დღეთა განმარტა, მან განმარტა ფსალმუნები, მან მრავალი დოგმატური სწავლებები მისცა ადამიანებს, ის უპირისპირდებოდა მონოფიზიტობას და ასე შემდგომ. და როდესაც ევსები პატრიარქი გარდაიცვალა, ის პატრიარქი ესე იგი აკურთხეს, ევსები ეპისკოპოსი გარდაიცვალა, ის აკურთხეს ესე იგი ეპისკოპოსად და ის იწყებს მოღვაწეობას როგორც ეპისკოპოსი, რომელიც აი საოცარი მოღვაწეობით გამოირჩეოდა, ის უპირისპირდებოდა თვით იმპერატორსაც კი, მაშინ როდესაც იმპერატორი იწერდა მონოფიზიტების მხარეს. Да и нишан ერთი საოცარი ფაქტია მის ცხოვრებაში, იმპერატორმა შესაშინებლად მიუგზავნა ერთი თავისი კარისკაცი. იმპერატორი იყო ვალენტი მაშინ და მიუგზავნა თავისი კარისკაცი და ნუ ეს კარისკაცი ემუქრება, რომ თუ არ შეაჩერებს ის ამ ქადაგებებს და იმპერატორს არ დაემორჩილება, მაშინ ის ესე იგი მოხდება რაღაცა მას ესე იგი შეუკვეცავენ მოქმედების არეალს, მას რაღაცა პრობლემებს შეუქმნიან და ასე შემდგომ. და ბასილი დიდი ეუბნება, რომ მეო რა უნდა წამართვა, თო როდესაც არაფერი არ გამაჩნიაო სიმდიდრეო, ჩემი სიმდიდრე სულ არის ერთი ძველი სამოსიო და რამდენიმე წიგნიო, გადასახლებით რომ ემუქრებითო, სადაც არ უნდა გადამასახლოთ ყველგან ღმერთი არისო და მე თუ ჩემს წამებას გადაწყვიტავთო, მე შეიძლება ისე ვარ მოსუსტებული მარხვითა და მოღვაწეობითო, რომ შეიძლება პირველი დარტყმა ვიგრძნოო და მე უკვე სიკვდილიო, ჩემთვისო ეს იქნება მოწყალებაო, რამე თუ მე ღმერთ შევხვდებიო. და ეს კარისკაცი მივიდა იმასთან, რა ქვია, იმპერატორთან და ეუბნება, რომ ბასილი დიდმოუ ჩვენ დაგვამარცხაო, ვერანაირად ვერ შევაშინეო. მე თვითონ ვალენტიმაც ინახულა, მოუწოდა, რომ ის ესე იგი არ შებრძოლებოდა ამ მონოფიზიტებას და იმპერატორს ეუბნება ბასილი დიდი, რომ ჩვენ ვართო ყველანაირად მყუდრო ადამიანებიო, ქრისტიანებიო, არავის არაფერში არ ვერჩითო, არ ვიბრძვითო, ჩვენ ვართო ესე იგი იმპერიის საუკეთესო ნაწილი, ჩვენ ყველა ჩვენს მოვალეობას ზედმიწევნით ვასრულებთო. ანუ ჩვენ არც რევოლუციებს ვიწვევთ, არც რაღაცა ბრძოლებს ვიწვევთ და ასე შემდეგ, არც დაუმორჩილებლები ვართო, მაგრამ როდესაც საკითხი ღმერთს ეხებაო, ჩვენ უფრო სიკვდილი გვირჩევნიაო, ვიდრე ღმერთის ღალატიო. და ესეთი საოცარი მოპაექრე იყო, რომელსაც ესე იგი პაექრობაში ვერავინ ვერ ამარცხებდა და ის მთელი თავისი შემეცნებით, სულითა და გულით ემსახურებოდა ღმერთს და ის არის ნიშანი, აი რაღაც აი მაგალითია თუ როგორი უნდა იყოს ქრისტიანი, როგორი უნდა იყოს სასულიერო პირი. და აი ქართველების განსაკუთრებული სიყვარული გვაქვს ქართველებს, აი ქართველთა ესეთი გულკეთილი ტრადიციები საოცრად მეტყველებს იმაზე, როგორ შეიყვარეს ეს ადამიანი, ისე როგორც წმინდა გიორგი
ხანგი შეიყვარეს. Თუმცა აქ მეორე ფაქტორიც იყო, რომ კაბადოკიელები, ესე იგი, ქართველებად ითვლებოდნენ და ქართველებს ასე ვთქვათ, აღაფრთოვანებდა მათი ეს, ესე იგი, თავდადებულობა, როგორც წმინდა გიორგის, ისე ბასილი დიდის. Da, ai Basili Didi, tan dges zvelit akhali tselia da qelas gilotsavt chota mogvianebit da saakhaltsolo sufraze kartolobs qovotis kondat chichilaki atskhobden basilidebs qwerebs qwerebs romelis ai am tsmindanis sakhelit ipo tsodebuli da ragatsnaerat ai am tsmindanis siketes usurobden tavis ojavs tavis tamomavals tavis akhlobels chvens usurot ertmanets da misi shentsoba vitkhovot da es საუცარი მოვაწია, რომელსაც ყველას უსურვებ. 49 წელი იცხოვრა, მაგრამ საოცრად ბევრი მოასწრო. მსოფლიო კრება მოამზადა მან იმისათვის, რომ ეს არიოზელობა დამარცხებულიყო. ძალიან დიდი მადლობა. გაემარჯვებია. ძალიან დიდი მადლობა, მამო. გადავიდეთ ჩვენს კიდევ ერთ თემაზე, ეს არის გემოთმოყვარეობა, ნაყრუვანება, ამ ცოდვებზე უნდა ვისაუბროთ. იანვრის თვეში განსაკუთრებით ბევრი დღესასწაული გვაქვს. კი. და ამიტომ ხშირად ვარდებით ამ ცოდვაში, გვინდა არ გვინდა ვარდებით. თანაც მარხვის პერიოდი გამოვიარეთ, გახსნილდა და ცოტა ზღვარის დაცვაც გვიჭირს, ხო? რამდენად მძიმე ცოდვაა, მამო, ამას ხშირად ადამიანები ვერ ვაცნობიერებთ, როდესაც შიმშილის შეგრძნება გვაქვს, ერთი სული გვაქვს, როდის მივიღებთ საკვებს და ამ დროს გვიჭირს ზომა წონის დაცვა ადამიანებს. აი, რამდენად დიდი ცოდვა, როდესაც აი ამ გემოთმოყვარების და ნაყრავანების ცოდვაში ვარდებით. კი, აი ბიბლია ძველი აღთქმის ტექსტები მეტყველებენ იმაზე, რომ ადამიანმა უნდა მართოს თავისი ემოციები. აუცილებლად უნდა მართო. არ შეიძლება, რომ შენ რაღაცას გრძნობამ დაგიმორჩილოს და არ შეიძლება, რომ შენ რაღაცა ემოციას აყვე. Და ჩვენც ვიცით, ჩვენი პირადი ცხოვრები და რაიმე ემოციას აყვები უგუნურად და აუცილებლად ჩიხში მოექცევი, აუცილებლად პრობლემას წარმოშობ. Ну, შენი თავისთვის და მე შეიძლება სხვისთვისაც. აი, ძველახტმოში მაგალითად გამახსენდა ესავი, რომელსაც მაგალითად ისააკის ძმა, რომელსაც შიოდა, ძალიან შიოდა, როდესაც მოვიდა ნადირობიდან და იყო, ესე იგი, მოშიებული, ესე იგი, ძმა ეუბნება, რომ მომეც ისა რაღაცა ოსპიტალში შეჭამანდი ჰქონდაო, მომზადებულიო და ძმა უთხრაო, რომ აი პირშეობა მომეციო და გაჭმევო. გაცვლის, ხო? საჭმო. რა პრობლემა, ნუ აი პრობლემად არ მიიჩნია. რა და ეს უდიდესი სულიერი საკითხია, ესე იგი, და ეს ღვთიური კურთხევა გადავიდა სწორედ მის ძმაზე და მან ეს ღვთიური კურთხევა არც არაფრად მიიჩნია, იმიტომ რომ შიოდა. Da es gamamartlebo sabutat miechda da zarmoedginot ro man dakarga es tavisi pirmshveoba dakarga dakarga is sakhto madli isebe rogorc dakarga adamma rame tu is naqopi romelits mas sheetavaza boroti zalisgan iqo sakhilvelato mshvenieri eto gemotio ese igi qvelavnairat mshvenieri iqo is და თითქოს ბუნებრივი ახლა მოხშივდა უნდა ჭამო, ხო? მაგრამ პირუტყვისგან რითი სხვაობს ადამიანი, რომ პრინციპები არ უნდა დაარღვიოს. ამიტომ, როდესაც ვთქვათ, რაღაცა დღესასწაული არის, ქრისტიანისტვის პირველი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ რას დღესასწაულობს, რომ ღმერთთან ერთად იხარებს. ღმერთი არ კრძალავს არც ჭამას, არც სმას. ჩვენ ვიცით, უძღების შვილი როდესთან მამასთან დაბრუნდა, მამამ ბრძანა, რომ აი დაკალითო ზვარაკი ჭამებული და ვიშვებდეთ და ვიხარებდეთ, რამეთუ ჩვენი შვილიო, ჩვენი ნაწილიო დაკარგული მკვდარი იყო და დღეს ჩვენთან მოვიდაო და ეს რა თქმა უნდა სადღესასწაულო არის, როდესაც ჩვენ ღმერთთან კავშირს აღვადგენთ და ეს უნდა იდღესასწაულოს ადამიანმა. და აი ქართულ ტრადიციებში ეს ყველაფერი მშვენივრად არის დაცული. იქ საღებძელოებია, რომელიც ნიშნავს იგივე ლოცვას, რომელიც საკვებია, რომ დანაყრდე და გაიხარო, რამე თუ ფიზიკურ სხეულსაც ჭირდება მოსვენება და გახარება. იმიტომ რომ სულ რო აშრომო, სულ რო აშრომო, წყობიდან გამოვა, ხო, ფიზიკური სხეული. ამიტომ გვაქვს ჩვენ ღვთისგან ჩადებულია, რომ შრომობდე, ისვენებდე და გაიხარო კიდეც. მაგრამ ამ სიხარულში, როგორც თქვენ ზანეთ, ნინო ნაყრვანებაში არ უნდა გადაიზარდოს. ნაყრვანება რა არის? როდესაც ადამიანი დღესასწაულო, ესე იგი, ადამიანს აქვს დღესასწაულო განწყობა არა იმიტომ, რომ თქვათ ქრისტე იშვა, არამედ იმიტომ, რომ აი სავსეა სუფრა და ნაირ-ნაირ საჭმელებს რო შეჭამს.
მაგალითად იოანე ღვთისმეტყველი თავის სამოციქულოში ამბობს, რომ ნუცდებითო ძმებო, სასუფეველი ღვთისა არ არისო საჭმელი და სასმელიო. ანუ ეს თქვენი ცხოვრების მთავარ მიზნად არ დაისახოთო საჭმელი და სასმელიო, არამედ სასუფეველი ღვთისა, ეს არის სიმართლეო პირველ რიგშიო და ღმერთთან ერთად პატიოსნად ცხოვრება. და ის სწორედ აი ცხოვრების წესი არ უნდა შეცვალოს ადამიანმა, როდესაც საჭმელს დაინახავს. Da is ცხოვრების წესი უნდა ქონდეს. Da ქართველებსაც როგორ აქვს დანაყრა, უნდა დანაყრდე ქშია, უნდა დანაყრდე აუცილებლად, მაგრამ არ უნდა გაძღე. Da თუ გაძღება ადამიანი, იქ მერე არ ჩერდება მისი პრობლემები. Აი რა იქედან იწყება? Რა პრობლემები შეიძლება წარმოშას? ეს რო არ გაჩდეს ეს კითხვები, არ დარჩეს უბრალოდ ფაქტობრივში, რომ რატომ არის ესეთი საშიში და საერთოდ რატომ ითვლება ცოდვად ნაყრევანება? Რა შეიძლება წარმოშას მან? იონე კიბის აღწერელი ბრძანებს, რომ ცოდვათა შორისო უპირატესიო არის ნაყროვანებაო. იმიტომ რომ როდესაც ნაყროვანი ხდება ადამიანი, მერე ისე როგორ ვთქვათ, აი ისე მოფომფლოვდება და ისე მოეშვება, რომ ადამიანი კარგავს მოღვაწეობის სურვილს. ძილისკენ მიდის კარგ შემთხვევაში. მზად არის ცოდვებისთვის. კარგ შემთხვევაში ძილისკენ მიდის და ცუდ შემთხვევაში, ცუდ შემთხვევაში უკვე ის არ ჩერდება ნაყროვანებას, მოებმის შეიძლება სმა სიმთვრალეა, მე რე შეიძლება აყალმაყალი ჩხუბი, რამდენი შემთხვევა ვიცით, რომ ქორწილი და ისე დაბადების დღე არ თავდება ჩხუბის გარეშე. ანდა მოყვება თავისი გაგრძელებები, როგორც არის ჩვენს ერში ახლა ერთ-ერთი უმაღლესი ცოდვებია, სიძვამრუშობა. ეს ყველაფერი მოებმის მას და ისეთი ბრჭყალებში რომ თქვა, ისეთი უმტკივნეულო ცოდები, როგორიც არის ამაოდ მეტყველება, სიცილის მოყვარეობა, რაღაცნაირად არამოღვაწეობა, არამედ რაღაცა აი მოშვებულობა და რაღაცნაირად ესე იგი ამაოდ ყოფნა. და აი ამ ესე იგი ადამიანმა შეიძლება საქმეთ მიიჩნიოს ის, რომ ჭამს, სვამს და მთელი დღე ლაპარაკობს და ლაპარაკობს გაუთავებლად. არადა ქართული ტრადიცია არ არის ლაპარაკი. ქართული ტრადიცია არის ლოცვა. ღმერთის წინაშეც და როდესაც ახლობლები იკრიბებიან სუფრასთან. ესე იგი, როდესაც სადღეგრძელოს ამბობ, შენ ლოცულობ. ფაქტიურად თამადა ლოცულობს და თამადის ნალოც უერთები შენს. მაგრამ თუ გაძღა ადამიანი და თუ დათვრა ადამიანი და თამადასაც გააჩნია, ლოცვის თავი აღარ აქვს მას. მე გულისხმობ საუკეთესო გამოვლინებას ჩვენი ტრადიციებისას, თორე ხა გადახრები იმდენია, რამდენიც ადამიანი არსებობს ალბათ. და ამიტომ ბუნებრივია, რომ ეს უნდა შეჩერდეს, ეს დედა ცოდვებისა, როგორც იონე კიბის აღწერილი ბრძანებს, არ მიიღოს ადამიანმა, თორე თუ მიიღო, მერე მას მოყვება თავისი შვილები, თავისი ბრუშობით, თავისი სიძვით, თავისი აყალმაყალით, თავისი გულის ესე იგი გაფიცხებით, როდესაც ადამიანი კარგავს გულის ხმიერებას, როდესაც ადამიანი კარგავს გონიერებას, ეს მოყვება ყველაფერი ნაყრევანებას. მამა, აი საინტერესოა დღესასწაულთან მიმართებაში ჩვენ ხშირად როდესაც აი ახალი წელი მოდის თუნდაც ვფიქრობთ რა მრავალფეროვანი სანოვაგი შევეგებოთ ახალ წელს, რომ მერე მთელი წელი გქონდეს ბარაქიანი და არავე ვფიქრობს უფრო სულიერ მხარეზე ამ დროს. აი ერთი წმინდა მამა ამბობს ესეც სიტყვებს და ამომწერე მე გუშინ მუცლის მონა იმაზე ფიქრობს თუ რა სანოვაგით დაუხდეს დღესასწაულს, ხოლო მონა ღვთისა იმაზე ფიქრობს თუ რა ნიჭებით შეუძლია გამდიდრდეს. ანუ როდესაც წელი იწყება, ჩვენ ვფიქრობთ რომ ბარაქიანი წელი გქონდეს, უხვი წელი და რაღაც შინაგან სამყაროს ამ დროს ვივიწყებთ. კი, ეს იონე კიბის აღწერილი სიტყვებია, რომელიც საოცრად ხსნის ამ ცოდვას, აი შინაგანად გვახედებს, საიდან იწყება, როგორ განვითარდება, როგორც რაღაცა დაავადება სულიერი და როგორ მერე გრძელდება ის. და ამ შემთხვევაში გაბრიელ ეპისკოპოსი ბრძანებს, რომ სიუხვე აქვს მშრომელს. თუ მშრომელი არ არის ადამიანი, ვერანაირი წელიწადი და ეს გაუცნობიერებელი ის არის, ხო, რაღაცა ტერმინი, რომ აი მომავალი წელი რაღაცა ბარაქას მომიტანს, არაფერს არ მოგიტანს. რასაც დათესავ, იმას მოიმკი. ამიტომ ბარაქა ყოველთვის ფეხი არ არის. ხო. ეს კუჩი ბედინერში არის, ფლაჩი ფეხებს ნუენდობიო, ცოტა შენს განძრიო პინიო და მოეწყობიო მომავალში რაღაცა, ხო, საოცარი იუმორია რა, მაგრამ ძალიან დიდი სიზუსტეა მასში და თვითონ აი თანამედროვეობაშიც ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი თავის იმედი ღვთის მადლით. აი ქართველებს ჩვენ გქონდა ოქროს ხანა,
სამწუხაროდ რომ იმის მერე ჩვენ ფეხზე ვერ დავდექით, აი მოქროს ხანის პერიოდის ადამიანებს ჟამთ აღწერილი ასე აღწესო, ყოველი ადამიანი ცხოვრობდა ღვთისა და საკუთარი მარჯვენის იმედით. Როგორი ლამაზი ცხოვრების წესი არა, ღმერთისა და საკუთარი მარჯვენის იმედით, არა გრანტების იმედით, არა ვიღაცის დახმარების იმედით, არა პოლიტიკური სიტუაციის იმედით ცხოვრობდა, არამედ ღმერთისა და საკუთარი მარჯვენის იმედით. და ეს ამ ცხოვრების წეს ჩვენ პიროვნულად თუ დავიბრუნებთ სათითაოდ ადამიანი და მერე მთელი ერი, რა თქმა უნდა, ბარაკაც იქნება და სიკეთეც იქნება. რამე თუ უფალი ბრძანებს მოიპოვეთ სასუფეველი და ყოველივე შეგეძინებათო. Და ბუნებრივია, რომ ნიშნავს, რომ ღმერთთან ერთად უნდა ვიშრომოთ. Და მშრომელი ადამიანი ღვთისგან ყოველთვის დაფასებულია. ღმერთმა მოგცეს ამისი ნიჭი თითოეულ ჩვენგანს, რომ ვიცხოვროთ საკუთარი მარჯვენისა და ღვთისიმედად. Კიდევ ერთხელ მოგილოცა თქვენ და მიულოცოთ ჩვენს წერემაყურებელს, ყველას მშვიდობიან და წარმატებული წელი უსურვოთ და გვახსოვდეს ის, რომ მივიღოთ შესაძლებელია ყველაფერი, მაგრამ ისიც გვახსოვდეს, რომ ზომიერად მიღებული ყველაფერი შეიძლება იყოს წამალი და არაზომიერად მიღებული შეიძლება საწამლავად გვექცეს. ისე რომ ბალანსის დაცვა რთულია, მაგრამ შესაძლებელია ეს. Და თუ ადამიანური თვისება დაკარგა, მერე კაცი პატივსაჩინა იყო და არა გულისხმობდა. Და მიემსგავსა ემსგავსა იგი პირუტყდა უგუნურთა და მიემსგავსა მათი ცხოვრების წესიო და ეს ზომიერების დაკარგვა სწორედ პირუტყს. Და სხვა შორის ერთი წმინდანი მოუწოდებს ადამიანს, აბა შეხედეო ჭიანჭველასო როგორ შრომობსო, იშრომეო შენც ესეო, ან და შეხედეო პირუტყსო, აბა მიაწოდეო ისაო, რა ქვია, სასმელიო, თუ დათვრებაო, მიემსგავსეო პირუტყსო, არასდროს არ დათვრებო. კეთილი, დაასრულო ჩვენი საუბარი. ნინო, ტელემაყურებელს შევახსენოთ, სტუდიაში საუბრობდა დიდი დიღმის წმინდა 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი.